კიდევ ერთი სწავლება დასრულდა ეოდის ასეულის სამხედრო მოსამსახურეებისთვის. ეს არ არის პირველი სწავლება და რა თქმა უნდა არც ბოლომთვის. ძალიან ხშირად ამ ბიჭებისთვის ტარდება არა მარტო საქართველოს ინსტრუქტორების მიერ, არამედ მოწვეული ჩვენი პარტნიორი ქვეყნების ინსტრუქტორების მიერ. ძალიან კარგი სწავლებები და დღევანდელი მაგალითი, დღევანდელი გამოშვება კურსის არის ნათელი მაგალითი ამისია. ეს ბიჭები არიან სამბრძოლო ინჟინრები, რომლებიც ყოველდღიურად წინახაზე არიან, ყოველდღიურად მუშაობენ იმისთვის, რომ გარემო საქართველოში იყოს უსაფრთხო, თუ სადმე დატო დარჩენილი არის საბრძოლო მასალა. მუშაობენ, რომ საბრძოლო მასალა ან გამუნება ყოფილი იქნას, ან ყოველ შემთხვევაში უსაფრთხო კონდიციებამდე მივიდეს. 10 სამხედრო მოსამსახურე, რომელმაც დაასრულა კურსი, გადავიდა შემდეგ ეტაპზე. მე მინდა მათ მიულოცო, მიულოც შერაღობძალებს და მთელ საქართველოს, რომ ამ 10 მეტრზე ჩვენ შეგვიძლია უფრო მშვიდად ვიცინოთ. ნატოს პარტნიორობა მშვიდობისათვის დობის ფონდის პროექტ საქართველოს 4-ის ფარგლებში მიმდინარეობდა სწავლება ლუქსემბურგის დიდი სახელმწიფო სამხედრო ინჟინერების მიერ დიდი რაოდენობის საბრძოლო მასალების განადგურების სწავლება. სწავლებაში მონაწილეობდა საინჟინრო ბრიგადის ფედგებადი საბრძოლო მასალების განადგურების 10 სამხედრო მოსამსახურე. სწავლება ეხებოდა დიდი რაოდენობით დაუფეთქებელი საბრძოლო მასალის განადგურება სხვადასხვა მეთოდით. დიდ მადლობას გადაუხდი ლუქსემბურგის დიდი სახელმწიფო სამხედრო ინჟინერებს გაწეული სამსახურისთვის. ჩვენ მივიღეთ დავალება ნატოს მხარდაჭერის და შესყიდვების სააგენტოსგან განაღმითი ტრენინგები ჩაგვეტარებინა საქართველოს შეიარაღებული ძალებისთვის. ჩვენთვის პატივია აღნიშნული ამოცანის შესრულება. კურსის თეორიული ნაწილის შემდეგ პოლიგონზე სხვადასხვა საველესწავლებები ჩავატარეთ. ტრენინგების დროს უსაფრთხოება მაქსიმალურად იყო უზრუნველყოფილი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია.